ნოდარ ხორბალაძეა ჩვენთან სტუმრად. მოგესალმებით ბატონო ნოდარ, მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. და კიდევ ერთხელ გახდა საჭირო რომ ვისაუბროთ აი ამ თემაზე, დავით გარეჯის საქმეზე და საზღვარზე, რომელსაც არასწორად ამტკიცებდა ივერი მელაშვილი და ნატალია ელიჩოვას დროინდელი კომისია. თუმცა მოდი სანამ ამაზე გადავალთ, დავიწყოთ სულ თავიდან საუბარი, როგორც ამბობენ 1996 წელს პირველად შეიკრიბა საზღვრის სადელიმიტაციო დემარკაციო კომისია ჩვენი და აზერბაიჯანელების მხრიდან და სადაც საუბარი არის 1.50000-იან რუკაზე და შემდგომ უკვე 38 წლის 1938 წლის რას წარმოადგენს ეს რუკა და თუ გვაქვს ხელთ ეს რუკა 50000-იან? რა თქმა უნდა, მე მინდა ასეთი საკითხი დავიწყო საუბარი, რომ ახლა გავრცელდა გუშინ ბატონი ივერი მელაშვილის ადვოკატის. კი ბატონო. სხვა თეზისებად აქვს ჩამოყალიბებული საკითხები. მე რა მინდა გითხრათ, იცით რომ და საზოგადოებას მინდა უთხრა, რომ 8 წელია, 8 წლის მანძილზე ამ საკითხებთან მაქვს დავა. და სულ მაქსიმალურად ცდილობენ როგორმე სხვადასხვა მეთოდით, სხვადასხვა სიყალბით მოახდინონ საზოგადოებაზე манипуляция. როგორმე მოახდინონ ამ დოკუმენტებზე, იმ ნამდვილ და იურიდიულ დოკუმენტებზე აი ტალახის შესხმა და სიყალბე გაასაღონ ჭეშმარიტებად. ეს არის მეთოდი, რომელსაც თავის დროზე აკეთებდა ბატონი ივერი, როდესაც ორ სიტყვაში, როდესაც კითხავს დაუსვავდი, ბატონი ივერი ჩერდება, სადაშორის ვეუბნეოდი სულ ბატონი ივერის, რომ 38 წლის მდგომარეობა ბატონი ივერი, 38 წლის ხაზი არის ჩვენ შორის გამყოფი ხაზი თუ არა? კი, რა თქმა უნდა, შეთანხმებები რის საფუძველზეა? 38 ხაზის მიხედვით სულ ამას პასუხი აზერბაიჯანისთან ხდება, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მაგრამ რომ ვეუბნებოდი რომ 38-ის ხაზი თუ არის, რატომ ცდილდება 38-ის ხაზს? ამაზე არ ქონდა პასუხი. და დღეს დღეობით უკვე ბატონმა ყველა ტელევიზიაში ოფიციალურად აღიარა, რომ თურმე 38 წლის ეს შეთანხმება, შეთანხმება იგნორირება გაუკეთა. იგნორირება მან არ ვიცი ახლა დავალებით გააკეთა ეს თუ თვითონ მოიწადა. ნუ ამას გამოძიება დაადგენს. ამას დაადგენს. გაუკეთა იგნორირება და გეუბნება რომ სხვა შემდგომ რუკებზე მოახდინეთ შეთანხმება, რაც არის ძალიან დიდი დანაშაული. ეს არის დანაშაული და თან არის ძალიან სამარცხვინო, როდესაც ამისი ტირაჟირება ხდება და ჩდება საზოგადოება, რომელიც ამას კვერს უკრავს. კი, კვერს უკრავს. იგივე საზოგადოება, რომელიც ჯიღის წემი შეეძლო, რომ აი და გარეჯი საქართველოა, ეს ის. ეხლა დღეს პირიქით რაღაცებს ამკეთებს. აა, ბატონო ნოდარ, აი ჩვენ ამდენი ხანია გვესმის 1938 წლის 200000-იანი რუკა, რომელიც არის ძალიან გავრცელებული 40-იან წლებში, ძალიან აქტიურად გამოიყენებოდა და დღემდე, ხო? ყველაფერი ძალიან ზუსტად არის ნაჩვენები და ამაზე ამბობს ივერი მელაშვილი, რომ ხარვეზიანია და არ მოსწონს და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ აი 50000-იანი რუკა, რაც ვახსენეთ, ბუნებაში თუ არსებობს ეს რუკა, რომელიც აი ამ პროტოკოლში წერია. აი მე ამ პროტოკოლს დაუბრუნდები ახლა იმ 50000-იან მასშტაბის. დიახ, იმიტომ რომ ამ 50000-იანი რუკის თემით ბევრმა უკვე სპეკულირება დაიწყო. კი, ეს არის სრული აბსურდია, ახლა გეტყვით რაშია საქმე. აქ ძალიან კარგად არის, ძალიან კარგად არის გაწერილი, რომ ორი მხარე, ახლა რუსულად არ წავიკითხე, ხო, არ მაძოს ხოლმე ეს, მაგრამ არის ორი დოკუმენტი, აზერბაიჯანული მხარე და ქართული მხარე, ოდესაც თანხდება, რომ ერთი არის, ესე იგი 1920 წლის 12 ივნისის, რომელიცაც იურიდიული ძალა გააჩნია ახსტაფის ხელშეკრულება, რომ ამ ხელშეკრულებით, ამ ახსტაფის საზავო ხელშეკრულებით, ეს მაშინ ზაქათალას თელეთრენ ყარაიაზის უელი არის ჩვენს მხარეს და არსებობს მეორე 38 წლის მდგომარეობა. აქ არ არის სხვა მასშტაბზე რაღაცებზე მითითებული 38 წლის მდგომარეობა. უბრალოდ ხელი არის მოწერილი, აქ 500000-იანი არ არის საერთოდ ნახსენები, მაგრამ ხელი მოწერილი არის იმ 500000-იან მასშტაბის რუკაზე. მაგრამ აქ არის 38 წლის მდგომარეობაზე. დიახ. ეს 38 წლის მდგომარეობა საიდან დადგა?
36 წლის კონსტიტუცია. Ამას ვერავინ ვერაფერს ვერ უზავს, რა ძალიან რომ მოინდომონ, ვერაფერს უზავენ. 36 წლის კონსტიტუცია, რომელმაც განსაზღვრა ამიერკავკასიის ფედერაციის დაშლა. დიახ. საქართველო შევიდა საბჭოთა კავშირში და დაიბეჭდა, გაკეთდა რუკები. დიახ. რუკები 36-დან 37, 38 რუკები, რომელიც გავიდა ხაზი. დიახ. აი იმ ხაზი არის შეთანხმება. 38-ის ხაზი არის აი ეს ხაზი. ეხლა 50-ის ანუ საუბარი არის 1938-ში საქართველოს სსრ რესპუბლიკამ და აზერბაიჯანის სსრ რესპუბლიკამ რა შეთანხმებით რა საფუძველზე შევიდნენ საბჭოთა კავშირში. ეს ხარ და როგორ შეათანხმეს საბჭოთა კავშირში? საფუძველზე შევიდა ზუსტად ეს არის. სადაც გავლებული არის საზღვარი დავით გარეჯი არის საქართველოს ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა. სრულად კიდევ ვიქით 300 მეტრის სიღრმეში არის აზერბაიჯანის სიღრმეში არის საქართველოს ტერიტორია. რაც შეიძლება 50000-იან მასშტაბის რუკას. აქ წერი ახლა რა? ეს ხო 96 წელია რა, რომ შევთანხმდით 38 წლის ხაზი ავიღოთ. მაგრამ ეს ხაზი სად უნდა გადავიტანოთ? მაშინ არსებობდა 50000-იანი ტოპოგრაფიული რუკები, ანუ შედარებით სხვილ მასშტაბიანი რუკები, რომელზეც უნდა გადავიტანოთ 38 წლის ხაზი. ამ ბატონს, ხოდაშორის ამაზე ნამუშევარიც აქვს. ნამუშევარიც აქვს, ახლა გაჩვენეთ, მე ძალიან საინტერესო რუკას. ნამუშევარი აქვს, აი უყურეთ. დიახ. და რომელსაც მე თვითონვე უარყვეს რა რომ მიტყვია. აი უყურეთ, აი ეს არის ხაზი 50-იანის ხაზი. მაგრამ აი 37 წლის რუკის მიხედვით, აი ამ მდგომარეობით ხედავთ ქვემოთ ჩადის. ქვემოთ ჩადის და უფრო წინ წავიდნენ, ისიც აქ არის ბერთუბანი, რომ ბერთუბანიც მოთხოვოთო. ეს მიდგომა არის პატრიოტული. ანუ აქ ეს ხაზი რაც ჩვენ ახლა ვნახეთ და გავავლეთ, ეს არის 200000-იანთან რუკის მიხედვით გავლენილი. მიხედვით და მე დამატებული თავისი ინტერესის სფერო. კი ბატონო. ეს არის იდეალური. ეს რომ გაეგზელებიათ, ან ეთქვათ რომ ჩვენ ამას ვითხოვთ და სხვანაირად არ ვათანხმებთ, ესო დაეოქმებინათ და დოკუმენტალურად რომ მქონოდა ხელში, ეს შემთთვის რომ იყვიან იქნებოდა იარაღი დიდი იარაღი. ბატონო. ეხლა ხო და აქ რა წერია კიდევ? ამ 50-იანის მიხედვით აქ ბევრი ისინი უწერია ტყუილები, რომ ამ თემებზე გავატაროთ იმ თემებზე. აქ არაფერი არ წერია 50000-იანის მასშტაბის მიხედვით ზე დავიტანოთ და ის გავატაროთ. ამიტომ ამ დოკუმენტის საფუძველზე მას უნდა ემოქმედა მხოლოდ და მხოლოდ ამ რუკით. 38 წლის 200000-იანი რუკი 38 წლის. მაგრამ თუ მაგალითად შემდგომ შეიძლებოდა, ანუ აქ როგორ არის, იცით რომ 70-იანი წლების ხაზი და 38 წლის ხაზი არის განსხვავებული. ეს რომ 70-იანები ჩვენთვის წამგებიანი. რა თქმა უნდა, წამგებიანი. და ამას იყენებდა იმ ბელაშვილი. 86 წელს იმიტომ აიღეს ეს ხაზი, იმიტომ აიღეს რომ კოთ ის 20 წლის იქ როდესაც აი ამ პროტოკოლში ხომ მიუთითებს 20 წლის ეს აზერბაიჯანისთვის იყო მიუღებელი. დიახ. გამიგეთ? სამაგეროდ 91 წლის მდგომარეობა ამ საბჭოთა კავშირის დაშლის პერიოდისათვის ხაზი ეს ჩვენთვის იყო მიუღებელი. კი ბატონო. ამიტომ ნახეს ყველაზე იურიდიული საფუძველი და ის იურიდიული ვარიანტი რომელიც არის 38 წლის რომელიც არის ორ მხრივა. დანარჩენი ყველა შეთანხმება არ არის დელეგირებული. ანუ არ არის ორხრივად დამტკიცებული. სადაც კახის რაიონი და ის სამი რაიონი არის აზერბაიჯანის ტერიტორიაზე 38 წლის მონაცემებით და დავით გარეჯი და მის მიმდებარე ტერიტორია არის საქართველოს ტერიტორია. საქართველოს, კი ბატონო, ზუსტად რაღაც ესეთი საშუალო ვარიანტია. დიახ, დიახ. ეხლა რა შეიძლება თვითონ მე წამოვიღე კიდევ სხვადასხვა ერთი 37 წლის რუკა. დიახ. აი 37 წლის რუკა გამ მეორებით არის გამოცემული კიდევ 1951 წელს, აი ომის პერიოდში, რასაც იყენებ და ზუსტად იგივე საზღვარია დატანილი. კი ბატონო, იგივე საზღვარია. ეხლა ეს საზღვრები არის გადატანილი უცხოურ რუკებზე, კი, რომელიც გამოიყენა დავით ხიდაშელმა, კი გერმანულ რუკებზე, ამერიკულ რუკებზე და ასე შემდეგ. და ეხლა მე რა მინდა გაჩვენოთ? დიახ. თვითონ რუკებზე, როდესაც ამბობენ, რომ აი ეს ის დამახინჯებული, ეს ის არის მასშტაბი არ ვარგა, ეს არ ყველა რუკას აქვს თავისი
გამოცემის ორიგინალი. დიახ. ან რუკა დგება, რუკა შეიძლება 10 წელიწადი დგებოდეს. მაგრამ ამ რუკას აწერია რომ საზღურები ემთხვევა არის იმ გამოცემის დროს, როდესაც ის დაიბეჭდა. ანუ 37 წლის მდგომარეობით. 37 წლის მდგომარეობა ზუსტად ასახავს იმ მდგომარეობას. და შენახვაზე, აი თვითონ ხო ხედავთ რომ ფერები არა სხვადასხვა ფერი. ამისი პოზიტივებს ეძახიან, ამისი თითოეული ფირები ინახება. არის მუდმივ შენახვაზე. ფირი, რელიეფი, ეს არის მდინარეთა ქსელი. ცალკეა, ყველა ფერი ცალკეა. რელიეფი, რელიეფი არის ცალკე. არის მთელი მათემატიკური საფუძველი, არის წერტილები, ხიდები, ისე ყველაფერი არის ცალ-ცალკე. აი უყურეთ. გამიგეთ. ეს არის შენახვაზე. კი ბატონო. აი ბატონო ნოდარ, მოდი ასე ვთქვათ, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა რაც აწუხებს და ანდარდებს მთელ ქვეყანას. ივერი მელაშვილი დადის ახლა ტელევიზიიდან ტელევიზიაში და ამტკიცებს, რომ ეს 1938 წლის 1-200-იანთან რუკა არის ხარვეზიანი, მას არ მოსწონს ეს რუკა, არავინ არაფერი არ ვიცით იმაზე, თუ არც თქვენ, არც მე, არც არავინ, არავინ არ ვიცით რატომ არის ეს ხარვეზიანი, მარტო ივერი მიცით ეს. და თან საინტერესოა რომ აზერბაიჯანელები არ ამბობენ რომ 38 წლის რუკა ხარვეზიანია, ისინი ამას არ ამბობენ, ისინი ამას არ ამბობენ, ამას ივერი მელაშვილი ამტკიცებს. და გიგი უგულავას ძმა გვეუბნებიან კიდე რომ ეს რუკა თურმე არის ხარვეზიანი. თუ შეიძლება აგვიხსენით რას ნიშნავს, აი რა ხარვეზებზე აქვს საუბარი ივერი მელაშვილს და რას გულისხმობს, იმიტომ რომ მეც არაფერს არ გვიხსნეს და არ გვეუბნება. იქ რამე რუკაზე თქვა ხარვეზის სახით რა არის, ლაქა აქვს, გადაკეცილია, საღებავი გადავიდა თუ რა მოხდა, ამას არ ამბობს არაფერს. თუ შეიძლება თქვენ აგვიხსენით რას გვეუბნება ეს ადამიანი. აი ერთ-ერთი არის ამბობს რომ ხარვეზიანია და ისო მოიგონეს ახლა აქ უწერია იმას იმ შვენიერაძეს რომ თურმე წითელი ხიდი 37 წლის რუკის მიხედვით რჩებოდა იმათ ხარეს და ამას როგორ დაუშვებდა ბატონი ივერი, რას ლაპარაკობთ? მაგრამ აი ელემე უბრალოდ გავადიდე და წამოვიღე. დიახ. ეს რო გაიგო, უნდა ქონდეს კარტოგრაფიული ხედვა. დიახ. აი მარტივ შეუიარაღებელი თვალით შეხედეთ როგორ არის საზღვარი. აი ხო ხედავთ საზღვარი როგორ აქეთაც გრძელდება, აქეთაც როგორ იმათ მიდის სინქრონულად, ხო? კი ბატონო. აი აქ მდინარესთან რომ მოდის, აქ ხო წყდება? კი. ხომ შეუიარაღებელი თვალი ხოჩას უწყდება. ეს რას ანიშნავს? კარტოგრაფიულად ეს რას ანიშნავს? იცით? მდინარესთან წყდება, მერე ჩადის მდინარესთან, მდინარეს მიუყვება ხიდის კუთხეში. თუ შეიძლება სულ ცოტათი შემოვატრიალოთ ეს რუკა რომ მაყურებელმაც. კი ბატონო. ა პირიქით შემოვატრიალოთ, აი ასე შემოვატრიალოთ. კი. აი ასე მაყურებელმაც რომ კარგად გაიგოს რა საუბარი. აღწერს იმ მდგომარეობას, რა მდგომარეობას დღეს არის წითელი? კი ბატონო. ანუ თქვენ წეგან მეუბნებოდით რომ აი აქ რახან წყვეტილია, საზღვარი შეზღუდის დინარესთან ჩამოდის, მოდის აი ამ კუთხემდის, მერე ადის იმაზე თვითონ ხიდზე და ხედავთ უკვე იქი და კუთხიდან გრძელდება. ანუ ამ 1000 ეს მდგომარეობა არის დღესაც. არც არაფერი არ რჩება, არც წითელი ხიდი მაჩვენებს აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. არაფერი, მაგრამ უარესი უნდა გითხრათ კიდე, უარესი. აი უყურეთ. აი ეს რუკა მართლა როგორ არის, იცით, აი ამ ბაბაქიარის წერვალის მონაკვეთში, აი ხო ხედავთ სამი ქვეყნის გადაკვეთის წერტილი, რა? კი ბატონო, კი. იმ რუკებს რომელზეც შეათანხმა, იქ ჩადის ქვემოთ 100-200 მეტრით ქვემოთ ჩადის. აჰა. მაგრამ აი ამ 37 წლის რუკის მიხედვით უყურეთ ზეთ წერვალზე შეათანხმა. იმიტომ რომ აქედან ესა იყო. ესე იგი, სადაც ჩვენთვის არის საწინააღმდეგო, ის იმაში კარგია ეს რუკა, ხომ? ის შეიძლება გამოიყენოს. 37 წლის რუკა. 37 წლის რუკა, დიახ ბატონო, დიახ. მაგრამ სადაც ჩვენთვის არის უკვე მისაღები და უპირატესი, იქ აღარ ვარგა 37 წლის რუკა. დიახ, აი ეს არის მთელი ფილოსოფია. მერე ამისი, ესე იგი, მთელი ამ 8 წლის მანძილზე მიხსნის 8 წლის არა, 14 წლის შემდეგ რა. ისე იგი, ხსნის რომ ხან არის პროექცია ცუდი. თქვენ ხართ 2014 წლის შემდეგ, 13 წლიდან კომისიაში. ეს რუკა აღმოაჩინეთ, უშურებამ. უბრალოდ კრიზისემ აღმოაჩინა, მომიტანეს მე 14-ში. დიახ. 2014 წელს. და იმის შემდეგ რო კითხებს უსვავ, იწყება ამ რუკის დისკრედიტაცია, რომ ეს არ ვარგა, ეს პროექცია არ ვარგა, მათემატიკური საფუძველი არ აქვს, ესეთი სისულელე თქვა, გამიგე ახლა ესეთი რამე წარმოუდგენელია რუკას. რამდენადაც ვიცით ბატონო ნოდარ ბოდიში რომ გაგაწყვეტინეთ, ივერი მელაშვილი იმასაც კი ამტკიცებდა, რომ ეს 1938 წლის 1-200-იანთან რუკა
დაბეჭდილიც არ ყოფილა და არ არსებობდა. არა, ამასაც ამტკიცებდა. ეს ილიჩოვა მოგვითხრა, როდესაც დავიწყეთ ძიება ამ რუკების რომ უნდა გვეპოვა, იმიტომ რომ მე მინდოდა კარტოგრაფიული მასალების შემეგროვებია თუ და იმის მიხედვით გამეკეთები ანალიზი. მაშინ როცა ეს საერთოდ არ ვიცოდი, ეს პროტოკოლი თუ არსებობდა და საერთოდ ეს შეთანხმებები თუ არსებობდა. ამ დროს ეს რუკები ყველაფერი ილიჩოვას სახლში აქვს, უჯრაში ჩაკეტილი. არა, მე არ ვიცი, ილიჩოვას სახლში აქვს, სადაც როდესაც ჩვენ უთხარით. გამოძიება მომიიღო და ეს რუკა 22, 22 ნომენკლატურა გვჭირდება და მოგვეცით. დიახ. ეს არა, არა გვაქვსო, არ არსებობსო. მე ყველა არქივში მივალ, იქ არქივებშიც ყველა არა, არ არსებობს, არა გვაქვს. მე აღმოჩნდა გამოძიება, მე ეს ყველაფერი იპოვა ილიჩოვას უჯრაში, ხა ზოგი სახში და ზოგი ოფისში. კი ბატონო, მოცემულობა არის შემდეგნაირი, ბატონო ნოდარ. აა 38 წლის რუკას არ აპროტესტებს აზერბაიჯანი და არ გამოთქვამს ამაზე წინააღმდეგობას, პირიქით მზად არის რომ ამ რუკის მიხედვით იმოქმედოს და ჩვენთვის სასარგებლო რუკით იმოქმედოს აზერბაიჯანმა, ამაზე თანახმაა. უცებს საქართველოში საქართველოს მხრიდან კომისიის წევრებს ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ 38 წლის რუკა ამოაგდონ საერთოდ პროცესიდან და ჩართონ 78 წლის რუკა, რომელიც არის ჩვენთვის წამგებია. ეს ნიშნავს ამ რუკებზე გადასვლა, იმ 70, 78, 80 წლის სხვადასხვა წელს არის. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ მაშინ უნდა ვთქვათ, რომ თქვენია რა და დავანებოთ თავი. მაგრამ ეხ ანუ არავით არის დაზიანება, არანაირი ხარვეზი ამ 38 წლის 200,000-იან რუკას არ აქვს, რომელიც მას გამოუყენებელს გამორიცხულია. ეს არის ტყუილი. გამორიცხულია. და ესე თავხედურად გვატყუებენ, თვალებში გვაყრიან ნაცარს. მეორე მსოფლიო ომი მოიგო სტალინმა ამ რუკებით. კი ბატონო. ტყუით იყვნენ მაგები. ნუ იბერი მელაშვილი ამბობს, რომ გაყალბებული. აი ახლა ხარვეზიანი ყოფილა. ერთიც უნდა გითხრათ აუცილებლად. აი ეს არის, აი უყურეთ, შეხედეთ. დიახ. ეს არის 15 წელს, 2015 წელს კომისიაში მოქცეს, ანუ რა არისი რომ რომ გვიხსნიან რა მდგომარეობა დღეს ტეობით, თქვათ საზურებს. და ნახეთ რას წერს. ეს მე ამის შედგმაში არ მიმიღია, მაგრამ უბრალოდ მე როგორც ახალი მისულს მეუბნებიან რომ აი რა მდგომარეობაა და ასეთი რაღაც წერია. სახელმწიფო საზღვრის დელიმიტაციის სამუშაოები მიმდინარეობს 1995 წლიდან. საზღვრის 458 კილომეტრიანი პერიმეტრიდან სახელმწიფო სადელიმიტაციო კომისიების დონეზე შეთანხმებულია 302 კილომეტრი, ანუ 66%. დარჩენილია 12 მონაკვეთი. აღნიშნული 12 მონაკვეთიდან 10-ზე პოზიციათა სხვა გამომდინარეობს იქიდან, რომ ქართული მხარე მხარეთა სადელიმიტაციო კომისიების 1996 წლის 13 ივნისის შეთანხმების სამებრ აი ამ ეს პროტოკოლი. ხო, ეს თვითონ წერენ ამას. სამებ ეფუძნება 38 წელს ორმხრივად დამტკიცებულ ადმინისტრაციულ საზღვრის ხაზს. აზერბაიჯანის მხარე აფიქსირებს, რომ 38 წელს დამტკიცებული რუკის მიხედვით საზღვრის შეთანხმების შემთხვევაში აზერბაიჯანი დაკარგავს ტერიტორიის დაახლოებით 5400 ჰექტარს. კი ბატონო. მე ხوار მეჩვენება, აი უყურეთ, ეს არის მათი გადმოცემა. 5400 ჰექტარს. ამ 5400 ჰექტარს ესენი ვერ დაადგენ ამის გარეშე. კი ბატონო. შეუძლებელია. 37 38 ამ რუკის გარეშე 1200,000-თან რუკის გარეშე. კი ბატონო. ანუ ამათ ეს ამით აპირებდნენ, ყოველ შემთხვევაში შეთანხმებაც ამის ავალდებულებდა და ვალდებულება ქონდა თუ ამით ეხემძღონელად. მე უყურეთ აქ ახლა აქ ბევრი რაღაცები წერია. დაობას გამოთქვამს ამ დოკუმენტით. ხო, საქართველოს დაობას გამოთქვამს დაუბრუნდეს აი ეს ტერიტორიები, რაც არის ამ რუკაზე მოცემული 38 წლის მიხედვით. ეს არის ეს არის დასამტკიცებელი. დიახ. როდესაც აზერბაიჯანი მხარეს შენ პოზიციას არიცავ, ის რატომ და დაიცავ შენ პოზიციას, ხო? აბსოლუტურად ბუნებრივია ლოგიკა. აი პირები უყურეთ რას წერენ, ამასაც ჩავიკითხავ და აი საზღვრის დელიმიტაციის პროცესის დასრულების მიზნით ქართულ მხარეს მოუწევს საერთაშორისო სასამართლოსთვის მიმართვა. ეხლა ეს ჩვენები წერენ. აგრეთვე სასაზღვრო რეჟიმის გამკაცრება. თუმცა საკითხი საერთაშორისო სასამართლოს დონეზე განხილვისა და დადებითად გადაწყვეტის შესაძლებლობა დამოკიდებული იქნება აზერბაიჯანის მხარის კონსტრუქციულობაზე, რისი იმედი სავარაუდოდ არ უნდა ქონდეს. შედეგად გვექნება ჩვენთვის მომგებიანი, ანუ ჩვენ გავიმარჯვებთ, ჩვენ მართლები ვართო. დიახ. ამბობენ, ხო? ჩვენთვის მომგებიანი შეთანხმებული სამართლებრივი მიდგომა, მაგრამ პრაქტიკაში ერთსევ შეუთანხმებელი საზღვრის ხაზი და მასთან მის დაცვასთან დაკავშირებული პრობლემები. რა უფლება ქონდა რომ შეათანხმე? იმის მიხედვით. ესე იგი იგნორირება გაუკეთე შენ ამ რუკებს. შენ თონ მეუბნები რომ მე მართალი ვარ
სასამართლოში წავალ, ჰააგაში იქნებოდა, არ ვიცი მე საერთოდ. მე არა ვარ იურისტი. ჩემთვის სასარგებლო პოზიცია არის დაფიქსირებული. ვინმის სამისუფლება გინდა ივერის და გინდა ვინც არ უნდა იყოს. ხო თუ ეს რაღაცა ისე დონეზე არ გადაწყდა რომ რა ვიცი შეთანხმების ორი წუთი ხრჩება ბატონო ნოდა და რო დავასრულოთ რა უნდა მოხდეს აწი კომისიის ხდომა როდის უნდა ჩატარდეს თქვა თავმჯდომარე ვინ იქნება და ასე შემდეგ თუ არის ეს დეტალები ცნობილი და თუ აი რას ველით აი ამ პროცესიდან პირველ რიგში ის უბედურებას რას თავარია გადავრჩით და ეს მიწები არ არის დაკარგული ახლა რა ხდება და როგორ მოგვაგვარო პირველ რიგში ის უნდა მოხდეს რომ ქვეყნის აწინააღმდეგოთ ნუ ენები დაიმოკლონ ყველამ ივერიმ და თავისმა უკან ვინც ხავს ის ისინი ღიად უბნებიან აზერბაიჯანს რომ აი ამ ყველაფერს არ დათანხმდეს აზერბაიჯანს უწოდებენ რომ არ დათანხმდნენ ამ ყველაფერს და აგე რა და ჩაშალონ ყველაფერი ერთი შეთანხმება რომელზეც რომ ჩვენ რომ არ მოგცეს მეთქი საშუალება აზერბაიჯანმა მხარემ მათ ის კი არ დაწერეს რომ რუკაო ცუდი და იმიტომ არ მივეციო იმიტომ არ მივეციო აქამდის მათ ეს რუკები არ მოუტანიათო კი ბატონო თურის მეტყოდა რა როგორც ივერი მეტყოდა რომ ეს ცოდე რუკაა რა დამანებე თავი მაგრამ ის ამას აღვერ მეტყვის იმიტომ რომ მე დაუმტკიცებ იმას რომ ეს არის ღირსეული ძალიან საინტერესო რუკა მას არა აქვს პრეტენზია რას ყველაზე მთავარია ეს უნდა გაიგოს თითოეულმა ქართველმა და გაიაზროს რომ აზერბაიჯანი არ აპროტესტებს იმ რუკას რომელიც საქართველოს სასარგებლოა ვერ გააპროტესტებს და აპროტესტებს მარტო ივერი მელაშვილი ვერ გააპროტესტებს ვერავი აი ეს არის ჩვენი რეალობა ბატონო მადლობა ბატონო და ბოლო კითხვა თუ აი კომისია როდის იქნება შემდეგი ხდომა თუ ჯერ არ მის დეტალები ამაზე პასუხს მე ვერ გაგცემ თავმჯდომარის ამბავი ყველაფერი ეტყობა დროთა განმავლობაში გაერკვა ვერ გეტყვით კი ბატონო მადლობა სტუმრობისთვის საუბრისთვის წარმატებებს გისურვებთ და კიდევ ერთხელ მადლობა სტუმრობისთვის თავდაცვის ძალების კარტოგრაფია გეოდეზიის департаментის უფროსი ნოდარ ხორბალაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი